ეხლა გამახსენდა იგავი უფალი იესო ქრისტესი, სადაც ის მოგვითხრობს ჩვენ როგორ ვუყვარვართ ჩვენ ყველანი ღმერთს. და განსაკუთრებით ბავშვები ყველაზე მეტად უყვარს, რა თქმა უნდა. იგი ამ სიყვარულს ადარებს საქორწინო ნადიმს. იგი ამბობს, რომ აი უფალმა გამართა ეს ნადიმი და გვეპატიჟება ყველას ბავშვებო. მთელს სამყაროს, რომ მონაწილენი გავხდეთ მისი სიყვარულისა, მისი მარადიული სიხარულის და სიყვარულის. მაგრამ აი სამწუხაროდ ზოგნი უარს ეუბნებიან, ამბობენ რომ ჩვენ არ გვცალია, ზოგმა მიწა იყიდა, ზოგმა ცოლი შეირთო, ზოგმა ხარუღელი შეიძინა და უნდა გამოსცადოს და იმიზეზებენ სხვადასხვა მიზეზებს და ძალიან ზრდილობიანად უარს ეუბნებიან. და ბოლოს უფალი ამბობს აი ესეთ სიტყვებს, რომ ბევრია მოწვეული, დაპატიჟებული ბევრია, მაგრამ ცოტანი არიან რჩეულნი. და აი ჩვენი დანიშნულება, ძვირფასო ძმებო და დებო, ძვირფასო ბავშვებო, არის ის, რომ ვიყოთ რჩეულთა შორის, რომ ვიყოთ წევრნი აი ამ მარადიული სიხარულის და ბედნიერების, რაც გაგვიმზადა ჩვენ ღმერთმა თავისი სიყვარულით. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ.